ინტერესის სკოლის პერიოდში. ვისწავლე ასომთავრული წერა აკაკი შანიძის რედაქტორობით გამოცემული წიგნიდან. ავად ვიყავი სკოლა გამიცდა და დავჯექი და ეს ვისწავლე. ამის შემდეგ მეყო სითამამე, ჩემდა საბედნიეროდ, სითამხედი არა, სითამამე ბავშვური მეყო და გავუგზავნე აკაკი შანიძეს წერილი. რომ მე დიდ მადლობას გიხდით ბატონო აკაკი, რომ თქვენ ასეთი წიგნი გამოეცით და მე ვისწავლე ასომთავრული. როგორ ვიფიქრებდი ახლა რომ აკაკი შანიძე აკადემიკოსი აკაკი შანიძე მე მიპასუხებდა. ისეთი ორომტრიალია და ოჯახში წერილი რომ მივიღე. მე გაირკვა ყველაფერი და მიპატეჟებული ვიყავი აკაკი შანიძეს და გავიცანე და ისე მიმიყო თითქოს მე მისი კოლეგა ვიყავი და ქართული ენის გრამატიკის თანაავტორი. მე კიდევ ვიწვიდე ინგილოქალის არ იყოს და კი მერიდებოდა და უბოდიშე, მაგრამ აი ხომ გეუბნები და როგორც უმცროსი კოლეგა ისე მესაუბრა, დამარიგა, გამაცნო მისი გეგმები, ძალიან სიამოვნებდა მე თვითონ ძალიან შემეყვარდა ეს ამბავი. დაინტერესება ერთია პროფესიული თვალსაზრისით, მეორეა, მაგრამ აი ასეთი დიდი ისტორია და ასეთი დიდი წიგნიერება და ფუფუნება, რომ პატარა ერთს კონდეს სამი სხვადასხვა ტიპის ანბანი, მე მგონი, რომ ნებისმიერი ქვეყნისთვის საამაყოა და მე ასე დავინახე ეს საკითხი და ძალიანაც კმაყოფილი ვარ, რომ ასე დავინახე. მე გადავწყვეტე რაღაცნაირად, რომ მე თქვი, რაღაც ამეკვია და აი ჩვენი ჯაჭუკა უხტელი წინაპარი და სულ წინაპრებზე ვფიქრობდი და ჩემთვის ვფიქრობდი, ნეტა ვინ იყო ის კაცი, ვინც დაწერა ეს ანბანი, ვინც ეს შექმნა და ყოველთვის მადლიერების გზნობით ვიყავი გამსჭვალული. ყველა ადამიანის მიმართ, ვისაც ერთი ბარი მაინც დაუკრავს ქვეყნისთვის. და ვიფიქრე, მოდი მე 21 საუკუნის ქართველი გადავუხდი მადლობას ჩვენს წინაპრებს. აი ეს განცდა მქონდა და საერთოდ ოჯახში ძალიან დამუხტული ვიყავით. ჩვენ აი მშობლებისგან, აი მამაჩემი სულ მე საუბრებოდა შალვა ნუცუბიძე, სახელები და გვარებიდან შემაყვარა ეს ხალხი და მე უკვე ჩემ ცნობიერებაში ჩაილეკა და ყოველთვის იმ ხალხით ვინტერესდებოდი, ვინც ქართული ისტორიით იყო დაინტერესებული და ქართული საქმით იყო დაინტერესებული. არ ქონდა ჩემთვის მნიშვნელობა მეცნიერი იყო იგი თუ მუშაკაცი. ყველას პატივცემდი და ალბათ რაღაცა შემოქმედებსაც აქვს ასეთი რაღაცა, რაღაც აწვალებს და უნდა გააკეთოს. მე რაღაცნაირად ასეთი რამ ვიგზენე და დავიწყე ფიქრი. მოდი გადავწერ ძველი ქართული ტიპი. სულ ვიყავი და გადავწყვეტე, რომ გადამეწერა წიგნი. პირველად რა თქმა უნდა, სახარებას მივადე კიდე რუსთაველის იუბილე, მერე გამოცხადა, მერე გაჟღერდა. და მოდი მე ვთქვი, ვეფხისტყაოსანი ჩვენთვის მწვერვალიც არის შემოქმედებითი და ჩვენი სახარებაც არის. დავიწყე ვეფხისტყაოსანზე ფიქრი და მერე დაიწყო ტექნიკური მოსაზრებები, რითი დამეწერა, საწერი საშუალება რა გამომეყენებინა, მერე რაში დამეწერა. ნუ რა ვიცი, ერთი სიტყვით დიდი ხან 1-2 წელიწადი მე ამაზე ვფიქრობდი. დავდიოდი ვეძებდი მასალას. ვიყიდე 5 ერთნაირი პასტა, რომ მე ვთქვი, ისეთი ვიყიდე, რომ მე დეფიციტში არ ყოფილიყო. დავიწყე ზაფხულის არდადაგებზე და გადავწყვეტე, რომ დღეში დამეწერა 50 სტროფი. მე ვთქვი, დღეში დავწერ 50 და რომ დავიწყე წერა. ახლა ვფიქრობდი, არ უნდა შემეშალოს. უნდა გადმოიტანოს სწორა კაცმა ასეთი რამე დაწერა და შენ გადაწერაში შეცდომას უშევ არ გეპატიებ რომ დავიწყე წერა და იქედან აქეთ თვალი ისე მალე დამეღალა და 5 სტროფი დავწერე პირველად დიდი წვალები ძალიან გამიჭირდა მოვიკითხავდი თან ლაპარაკობდი თან და დიდი 5 სტროფის მე ყველად დღეში ვერ ვწერდი როგორც კი შევატყობდი, რომ იმაზე არ ვფიქრობდი, რასაც ვწერდი, ვანებებდი თავს, რომ არ შემშლოდა. მთელი რუდუნებით მუშაობდი და მე გამოვკეტავდი კაროს, მე წერდი და დედა ჩემი საწყალი, რამდენზე ვარ, დედა, მე რამდენზე ვარ. მე სიტყვით წერე და ერთი მოსწავლე შემომიჩნდა. მას, როდის დაამთავრა, არ ვაპირებდი იმ წელს დაამთავრა. ნუ ამ ბავშვის ისე შემწოლ, წერ, ვეუბნები, მე რა ვწერ. აი, მას რას წერ? 26 მაისს დავამთავრე. რამდენ ხანს დავამთავრეთ? 2 წელი წერდი. აი ეს ანბანი მომწონს და ნამდვილად პატივი უნდა მივაგო იმ ადამიანს, ვინც ეს ანბანი შეგვიქმნა და 850 წელი შოთა რუსთაველის დაბადებიდან იყო თუ შემოქმედებიდან იყო თუ არსებობიდან იყო მე ასე გადავიხადე. ღმერთმა კნას სხვას უკეთესად გადაეხადოს.